საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. მოგესალმებით. ტოტალიტარიზმი მსოფლიოში. ეს არის ჩვენი რამდენიმე გაკვეთილის თემა. თუმცა დღეს კონკრეტულად შევეხებით საბჭოთა კავშირში სტალინის ტოტალიტარიზმს. აქვე შეგახსენებთ, რომ ტოტალიტარიზმი პოლიტიკური რეჟიმია, ხოლო პოლიტიკური რეჟიმი წარმოადგენს იმ საშუალებებისა და მეთოდების ერთობლიობას, რომელსაც ხელისუფლება იყენებს სახელმწიფოს მართვისათვის. თქვენ უკვე იცით, რომ ძირითადად გამოყოფენ სამი ტიპის პოლიტიკურ რეჟიმს: დემოკრატიულს, ავტორიტარულს და ტოტალიტარულს. ტოტალიტარული რეჟიმისათვის დამახასიათებელია ერთი კონკრეტული გაბატონებული პრივილეგირებული ჯგუფის მართველობა. ძირითადად ამ ჯგუფს წარმოადგენს ხელისუფლებაში მოსული სამხედრო დაჯგუფება, რომელიც ქვეყანას ტერორითა და შიშით მართავს. ტოტალიტარიზმის დროს გამორიცხულია პოლიტიკური პლურალიზმი, ილახება ადამიანის უფლებები და მოშლილი არის ხელისუფლების ცვლის დემოკრატიული ფორმები. ტოტალიტარიზმის დროს ძირითადი მართველი ჯგუფის ხელში არის ხელისუფლების ყველა შტო, აღმასრულებელი, საკანონმდებლო და სასამართლო. რაც შეეხება დღევანდელ გაკვეთილს, საბჭოთა კავშირს, 1918 წელს დაწყებული სამოქალაქო ომი რუსეთში ბოლშევიკების გამარჯვებით დასრულდა, რასაც შედეგად მოყვა ახალი სახელმწიფოს საბჭოთა კავშირის შექმნა, რომლის შემადგენლობაშიც თავიდან 4, შემდეგ 15, მათ შორის საქართველოს რესპუბლიკა შევიდა. იდეა რუსეთის იმპერიის, სოციალისტური იმპერიის ჩანაცვლებისა ჯერ კიდევ 1917 წლის ოქტომბერში ბოლშევიკების მიერ ხელისუფლების უზურპაციისას არსებობდა და მისი ავტორი გახლდათ საბჭოთა რუსეთის და ბოლშევიკური პარტიის ლიდერის ვლადიმერ ილიას ლენინს. თავიდან არსებობდა სახელმწიფოს ახალი სახელმწიფოს შექმნის ორი პროექტი. ერთის ავტორი იყო იმ დროისათვის ეროვნულ საკითხთა მინისტრი იოსებ სტალინი და ეს პროექტი ითვალისწინებდა რუსეთის საბჭოთა ფედერაციული რესპუბლიკის შექმნას, რომლის შემადგენლობაშიც ავტონომიის სტატუსით შევიდოდა რუსეთის იმპერიაში შემავალი ყოფილი სახელმწიფოები. ეს პროექტი ატარებდა ავტონომიზაციის პროექტის სახელს, უბრალოდ ავტონომიზაციის გეგმის სახელს. მეორე პროექტის ავტორი თავად ლენინი იყო და ითვალისწინებდა სრულიად ახალი სახელმწიფოს, საბჭოთა კავშირის შექმნას, იგივე საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკების კავშირის შექმნას, სადაც დამოუკიდებელი თანაბარუფლებიანი რესპუბლიკების სტატუსით შევიდოდა რუსეთის საბჭოთა სოციალისტური ფედერაციული რესპუბლიკა, უკრაინის საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკა, ბელორუსიის საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკა და ამიერკავკასიის საბჭოთა სოციალისტური ფედერაციული რესპუბლიკა. ქართულ ბოლშევიკთა ნაწილი აპროტესტებდა ამიერკავკასიის ფედერაციის შექმნას. ისინი მოითხოვდნენ, რომ საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში საქართველო როგორც დამოუკიდებელი ავტონომიის სტატუსით შესულიყო. ბოლშევიკთა ეს ნაწილი, რომელთაც ბუდუმდივანი ხელმძღვანელობდა, შიდა პოლიტიკურ ოპოზიციად ჩამოყალიბდა, რომელთაც ნაციონალ უკლონისტები ეწოდა. 30-იან წლებში კი სტალინმა ამ უკანასკნელთა განადგურების ბრძანება გასცა. 1922 წლის 30 დეკემბერს სრულიად საბჭოების პირველ ყრილობაზე გამოცხადდა ახალი სახელმწიფო საბჭოთა კავშირის შექმნა, ხოლო 1924 წლის საბჭოების მეორე ყრილობაზე კი დამტკიცდა საბჭოთა კავშირის კონსტიტუცია. 1921 წლის ბოლოსათვის საქართველოში დამყარდა ის სოციალურ-პოლიტიკური ეკონომიკური სისტემა, რაც არსებობდა საბჭოთა რუსეთში და გულისხმობდა კერძო საკუთრების ლიკვიდაციას. ფაქტიურად, ქვეყანაში არსებული ეკონომიკური რესურსები და მატერიალური რესურსები მთლიანად სახელმწიფოს ხელში მოექცა, სწორედ სახელმწიფო ხდებოდა მისი გამკარგავი და სახელმწიფოვე ადგენდა და განსაზღვრავდა ქვეყნის პოლიტიკური თუ ეკონომიკური განვითარების ძირითად მიმართულებებს და ტემპებს. ასევე სახელმწიფო ხელისუფლება ადგენდა ქვეყნის ეკონომიკური განვითარების როგორც წლიურ, ისე პერსპექტიულ გეგმას და თავადვე იღებდა ვალდებულებას ამ გეგმის შესრულებაზე კონტროლის დაწესებისა. ასე რომ, საბჭოთა კავშირის სოციალურ-ეკონომიკური სისტემისათვის ძირითადი მახასიათებელი გახლდათ ის, რომ ნებისმიერ საბჭოთა მოქალაქეს თუ სოციალურ ჯგუფს აბსოლუტურად შეზღუდა ეკონომიკური თავისუფლება, ქვეყნის ეკონომიკა
სახელმწიფოს ინტერესებს დაექვემდებარა, როგორც უკვე აღნიშნეთ, გაუქმდა კერძო საკუთრება, მისი ნაციონალიზაცია, იგივე სახელმწიფო ხელისუფლების ხელში გადაცემა მოხდა. 1925 წლისათვის ბოლშევიკებმა პრაქტიკულად დაასრულეს ხელისუფლების უზურპირება, მათ შეძლეს თეთრგვარდიელთა სამხედრო შემოტევების მოგერიება, დაამარცხეს ყველა სოციალური მოწინააღმდეგე ჯგუფი და რაც მთავარია გაიმარჯვეს სამოქალაქო ომში, რასაც მოყვა ზესახელმწიფო საბჭოთა კავშირის ჩამოყალიბება დიქტატორული რეჟიმით. Თუმცა სამოქალაქო ომმა ძალზედ სერიოზული ეკონომიკური კრიზისი მოუტანა ქვეყანას. ფაქტიურად ტოტალიტარული ეკონომიკური თუ პოლიტიკური კრიზისი დაიწყო ახლა შექმნილ სახელმწიფოში. ლენინი იძულებული გახდა ქვეყანაში არსებული ეკონომიკის რეაბილიტირებისათვის მცირე დოზით დაეშვა კერძო საკუთრება და ამ პოლიტიკას ეწოდა ნეპი, ნოვაია ეკონომიческая პოლიტიკა. ნეპმა იარსება 1927 წლამდე. სწორედ ამ წელს დასრულდა კომუნისტური პარტიის ელიტაში არსებული შიდა პოლიტიკური დაპირისპირება ბრძოლა ხელისუფლებისათვის, სადაც გაიმარჯვა სტალინმა და მისმა გუნდმა. მათ დაამარცხეს ტროცკი, რომელიც სტალინს უწოდებდა რევოლუციის მესაფლავეს და ამ გამარჯვების შემდეგ სტალინი გამოცხადდა ბელადად. 1925-27 წლებში სტალინმა შეიმუშავა საბჭოთა კავშირის განვითარების გეგმა, რომელიც სოციალიზმის მშენებლობის გეგმის სახელით არის ცნობილი. ეს გეგმა ძირითადად ორ მთავარ ამოცანას ისახავდა მიზნად. პირველი, აღმოეფხვრა საბჭოთა კავშირში არსებული ყველა პრობლემა და გადაერჩინა საბჭოთა ხელისუფლება. მეორე, გარესამყაროსთან დაპირისპირებული საბჭოთა კავშირში შექმნა ძლიერი სახელმწიფო სისტემა და რაც მთავარია, ამ გეგმის მთავარ ატრიბუტს წარმოადგენდა ხუცლედები, იგივე ხუცლიანი გეგმები. მეოცე საუკუნის 20-იან წლებისათვის საბჭოთა კავშირი ეკონომიკურად დასუსტებულ, აგრალურ, ჩამორჩენილ სახელმწიფოს წარმოადგენდა. სტალინმა კი თავის დევიზით დავეციო და გაუსწროთ ევროპას. ხუცლედებით დავფაროთ 10 წლეულები, ჩამოაყალიბა ქვეყნის ინდუსტრიალიზაციის პროექტი, უფრო სწორად გეგმა. ინდუსტრიალიზაცია კი გულისხმობდა სახელმწიფოში ფაბრიკა-ქარხნების მშენებლობას, მრეწველობის განვითარებას და ქვეყნის ეკონომიკის პრიორიტეტად აცხადებდა ტექნოლოგიებისა და მძიმე მრეწველობის, მძიმე ინდუსტრიის განვითარებას. ზესტაფონში აიგო ფერომანგანუმის ქარხანა. ჭიათურასა და ტყიბულში გაფართოვდა ქვანახშირისა და მარგანეცის მოპოვება. ქვეყანაში კიდე უფრო გაფართოვდა და გაიზარდა რკინიგზის სარკინიგზო ქსელი, მოწესრიგდა სარკინიგზო ტრანსპორტის მოძრაობა. ქვეყნის ელექტროენერგიით მომარაგება საგრძნობლად გაუმჯობესა ზაჰესისა და რიოჰესის მშენებლობამ. მიუხედავად ყველაფერი ამისა, საქართველოს ეკონომიკა წარმოადგენდა საბჭოთა კავშირის ეკონომიკის ერთ-ერთ რგოლს, რომელსაც დამოუკიდებლად ფუნქციონირება არ შეეძლო და ემსახურებოდა საბჭოთა კავშირის სამხედრო სამრეწველო პოტენციალის ზრდასა და განვითარებას. კომუნისტურმა პარტიამ საბჭოთა მოქალაქეების, საბჭოთა მშენებლებისა თუ მშრომელების ენთუზიაზმის გასაძლიერებლად და გასააქტიურებლად შეიმუშავა სოციალისტური შეჯიბრების გეგმა, რაც ითვალისწინებდა კონკრეტულად მუშებისა თუ საწარმოებისათვის დაგეგმილი გეგმის შესრულებაში შეჯიბრსა და ამ გეგმის გადაჭარბებით შესრულებას. მიუხედავად ქვეყანაში დაწყებული სასწრაფი ინდუსტრიალიზაციის პროცესისა, საბჭოთა ხელისუფლების ერთ-ერთ დაუძლებელ ურთულეს პრობლემას წარმოადგენდა ქვეყნის აგრალურ სექტორში არსებული მდგომარეობა. სოფლისაგან განსხვავებით, ქალაქში, სადაც პრაქტიკულად ყველა მსხვილი სამრეწველო ობიექტის ნაციონალიზაცია მოხდა, რამაც გამოიწვია მსხვილი ბურჟუაზიის განადგურება, სოფელში ძირითადად სასოფლო სამეურნეო პროდუქციას აწარმოებდა მსხვილი მდიდარი გლეხები, იგივე კულაკები, რომლებიც საბჭოთა ხელისუფლების მიმართ მტრულად იყვნენ განწყობილნი და სწორედ მათზე იყო დამოკიდებული ქვეყნის ქალაქის მოსახლეობის თუ არმიის საკვები პროდუქტით მომარაგება. გარდა ამისა, ქვეყნის საშუალო გლეხობაც თანაუგრძნობდა კულაკებს ანტისაბჭოთა განწყობაში და მიმართავდნენ საბოტაჟს ხელისუფლების საწინააღმდეგო გამოსვლების სხვადასხვა ფორმებს. სტალინი მიიჩნევდა, რომ
იმისთვის რომ განმტკიცებული იყოს საბჭოთა ხელისუფლება სოფლად, აუცილებელი იყო გლეხების სოციალურ-ეკონომიკური გათანაბრება და ამის საფუძველი უნდა ყოფილიყო მიწის სარგებლობის წესების დარეგულირება. სტალინმა შეიმუშავა სოციალურ-ეკონომიკური გათანაბრების ფორმა, რომელსაც ეწოდა კოლექტივიზაცია. კოლექტივიზაცია გულისხმობდა კერძო გლეხური მეურნეობების და საკუთრების საერთო კოლექტიურ საკუთრებაში გაერთიანებას. პრაქტიკულად გლეხები თითქმის მთელ თავის უძრავ-მოძრავ ქონებას აერთიანებდნენ კოლექტივში, ხოლო ამ ქონების მესაკუთრედ და გამკარგავად კოლექტივი ითვლებოდა ფორმალურად, ოფიციალურად კი თავად სახელმწიფო. კოლექტივიზაციის პროცესი საბჭოთა კავშირში და განსაკუთრებით საქართველოში მეტად რთულად განხორციელდა, ვინაიდან, როგორც უკვე აღნიშნე, პრაქტიკულად ეს პროცესი იყო კერძო საკუთრების და კერძო ქონების კონფისკაცია, რასაც ძალზედ აქტიურ წინააღმდეგობას უწევდა სოფლის მოსახლეობა. ამას კი ხელისუფლების მხრიდან მასობრივი რეპრესიები მოყვებოდა. საბოლოოდ სახელმწიფომ კოლექტივიზაციის პროგრამის განხორციელებით შექმნა მრავალმილიონიანი სოციალურად და ეკონომიკურად გათანაბრებული კოლმეურნე გლეხების მასა, რომელიც სახელმწიფო საბჭოთა ხელისუფლების მძლავ დასაყრდენად უნდა ქცეულიყო. კოლექტივიზაციის შედეგად სახელმწიფომ ამავე დროს უზრუნველყო ჯარისა თუ ქალაქის მოსახლეობის საკვები პროდუქტებით, მრეწველობის ნედლეულით უზრუნველყოფის მყარი და მუდმივი სისტემა. საქართველოში კოლექტივიზაციის ტემპი 1928 წლისათვის საკმაოდ ნელი იყო, იგი ფაქტიურად მხოლოდ 1% შეადგენდა, ხოლო სულ რაღაც 4 წელიწადში 1922 წლისათვის 36% შეადგენდა. კოლექტივის მიერ მიღებული მოსავლის დიდი ნაწილი მიქონდა სახელმწიფოს, ხოლო მცირე ნაწილი რჩებოდა კოლმეურნეებს, გარდა ამისა ხელოვნურად იყო გათანაბრებული შრომის ანაზღაურება, რაც ხადია გლეხებში შრომის სტიმულსა და მეურნეობის განვითარების ინიციატივას აბსოლუტურად კარგავდა. 1930-იანი წლებისათვის საქართველოში, ისევე როგორც მთელ საბჭოთა კავშირში, აღმასრულებელი თუ საკანონმდებლო ორგანოების მუშაობა კომუნისტური პარტიის დიქტატურის პირობებში ხორციელდებოდა. ადგილობრივი თუ უმაღლესი საკანონმდებლო ორგანოს არჩევნები ფორმალურ ხასიათს ატარებდა და მასში მხოლოდ და მხოლოდ ერთი პარტია იღებდა მონაწილეობას, ხოლო ნებისმიერი საბჭოთა მოქალაქე ვალდებული იყო ამ არჩევნებში მონაწილეობა მიეღო, რათა ამით დაედასტურებინა ქვეყანაში არსებული დემოკრატიის არსებობა. გარდა ამისა, საარჩევნო უბნებში, საარჩევნო ოლქებში წარმოდგენილი კანდიდატები ხშირად უალტერნატივონი იყვნენ. უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში კი ირჩევდნენ მუშებსა და გლეხებს, რომელთაც არ გააჩნდათ პროფესიული განათლება. ეს ბუნებრივიც იყო, ვინაიდან საბჭოთა ხელისუფლებისათვის გაცილებით მარტივი იყო დაბალ ინტელექტუალური მორჩილი უმრავლესობის მართვა. 1936 წელს საბჭოთა კავშირში ახალი კონსტიტუცია შეიქმნა. ამ კონსტიტუციით სახელმწიფოს პოლიტიკურ საფუძველს წარმოადგენდა მშრომელთა დეპუტატთა საბჭოები, ხოლო ეკონომიკის საფუძველს კი სახელმწიფო საკუთრება და კოლექტიური საკუთრება წარმოადგენდა. ამავე კონსტიტუციის მიხედვით თანდათან კომუნისტური პარტიის დიქტატურა ჩაანაცვლა სტალინის დიქტატურა. 1936 წლის კონსტიტუციის მიხედვით გაუქმდა ამიერკავკასიის საბჭოთა სოციალისტური ფედერაცია და საქართველო, სომხეთი და აზერბაიჯანი საბჭოთა კავშირში დამოუკიდებელი რესპუბლიკების სტატუსით შევიდნენ. ფაქტიურად 30-იანი წლებისათვის დასრულდა საქართველოში საბჭოთა სოციალისტური ხელისუფლების დამყარება და სოციალისტური სისტემის ჩამოყალიბება, რამაც პრაქტიკულად რუსეთის ცარისტული კოლონიალური მართველობა ჩაანაცვლა. რაც შეეხება ქართული ეროვნული ძალების დამოკიდებულებას მოდერნიზებული რუსეთის იმპერიის დიქტატორული რეჟიმის მიმართ, ამის შესახებ მომდევნო გაკვეთილზე ვისაუბრებთ დროებით.